თბილისის საქალაქო სასამართლოში პროევროპული აქციებისას დაკავებული 11 პოლიტიკური პატიმრის პროცესი ნახევრად დახურულ რეჟიმში მიმდინარეობს. Სხდომას ესწრებიან ადვოკატები და ჟურნალისტები, ხოლო სადამკვირვებლო ორგანიზაციების და ომბუდსმენის წარმომადგენლებს, ასევე დაკავებულების ოჯახის წევრებს დარბაზში შესვლის საშუალება არ მიეცათ. მოსამართლე ირაკლი შვანგირაძემ სხდომის გახსნის შუამდგომლობა არც კი განიხილა. მან პროცესები 5 მარტს დახურა, როცა 11 პოლიტპატიმარი სიტყვით გამოდიოდა და დამსწრეები კი ტაშს უკრავდნენ. მოსამართლის გადაწყვეტილება დღეს გააპროტესტა ბრალდებულმა რეზო კიკნაძემ. შვანგირაძემ ის დარბაზიდან გააძევა. სხდომა თავად დატოვა კიდევ ერთმა ბრალდებულმა რუსლან სივაკოვმა. რეზო კიკნაძე კი სხდომის დარბაზიდან გაყვანისას საქართველოს ჰიმნს მღეროდა. ადვოკატების მიერ პროცესის გახსნის მოთხოვნას არ დაეთანხმდნენ ოცნების პროკურატურის წარმომადგენლები. მოცემულ შემთხვევაში დაცვის ხარის მიერ წარმოდგენილი რაიმე ახალი არგუმენტი არ არის. ამავდროულად ბატონო მოსამართლე დღევანდელ სხდომაზეც ვხედავთ, რომ ითხოვს კონკრეტული პირი ან ბრალდებული სხდომის გახსნას, თუმცა თავად მისი გაძევება გახდა აუცილებელი იმდენად დაარღვია მოცემულ შემთხვევაში სასამართლო წესრიგი და ჩაედინა ეს ქონიები ჯგუფის თვითმხილველი გადაგახდით ჩვენ დღეს ამ სხდომაზე. შესაბამისად, დაცვის ხარის გარანტიები თითქოს რომ სხდომაზე გაგრძელდება სხდომის მონაწილეები დაიცავენ წესრიგს, ბატონო მოსამართლე ამ მომენტში გამოჩნდა, რომ აღნიშნული განცხადება უსაფუძვლოა. სხდომის გახსნის თხოვნით დაკავებულებმა მოსამართლეს მიმართეს პროცესზე დედის დასწრება ითხოვა პოლიტპატიმარმა ირაკლი ქერაშვილმაც. მისი თქმით, დედამისი ემიგრაციიდან დაბრუნდა, დღესღამით კი ისევ უკან უწევს დაბრუნება. ირაკლი შვანგირაძემ არც ეს თხოვნა არ გაითვალისწინა. გარანტია არსებობს იმის, რომ ერთი და იგივე ხალხთან ვინმე ვიცის, რომ იგივე ხალხი ესწრება, ვინც იმ შემთხვევაში ბრალებში წესრიგი დაარღვია, ანუ ეხლა არ ვიცით. და რაზე დაყრდნობით ლაპარაკობთ მაშინ ამ ყველაფერზე, ცოტა გაუგებარია ამ შემთხვევაში. ეს არის და გასაგები. დიახ. ანუ ჩვენ ქვემოთ წეღან მოსაცდელ საკანში ჯგუფურად ორგანიზებულად მოვილაპარაკეთ, რომ აქ ემოციური განცხადებების გაკეთებას აღარ ვაპირებთ. პოლიტიკურ საქმესთან დაკავშირებით ვისაუბრებთ და შესაბამისად ეს ემოციები რაც წინაზე იყო, როცა თქვენ სასამართლო დახურეთ, ნახევრად აღარ იქნება. პირობას გაძლევთ, რომ ჩვენს ახლობლებს შეგვიძლია მე ერთი ადამიანი ადგება და ეტყვის, რომ მსგავსი რაღაც არ განმეორდეს, იმიტომ რომ ისინი ძალიან განიცდიან და მათაც ძალიან უნდათ ჩვენი დანახვა და უბრალოდ მოგვეცით უფლება, რომ ადამიანებს შევხედოთ. აქ ჩვენ ანუ გულწრფელად გეუბნებით, სამართალს მართლა არ ვეცეთ. მიხარია, რომ ვიღაც მოვა ჩემი მეგობარი, ჩემი ოჯახის წევრი და დავინახავ. მაგისთვის ვარ აქ მოსული. პირველ რიგში და მერე მაგის შემდეგ ყველაფერ დანარჩენს რაც ეტაპები განიხილავს სასამართლოში. იმიტომ მოგვეცით და ძალიან გთხოვთ უფლება. შევხედოთ საყვარელ ადამიანებს. მოგვიანებით მედიასთან კომენტარი გააკეთა ირაკლი ქერაშვილის დედამ. ერთ-ერთი საშუალება იმისა, რომ დავინახოთ ჩვენი შვილები, არის სასამართლო პროცესი. იმიტომ რომ შეხვედრებზე, როდესაც დავდივართ, მაშინ მინის მიღმა ზიან პატიმრები და რა თქმა უნდა, ტელეფონით ვესაუბრებით და ეს რაღაც კიდევ ერთი შესაძლებლობა არის ხოლმე პროცესზე დასწრება და უშუალოდ შვილებთან, შვილების ხილვა. და რატომ არ უშვებენ ამას სასამართლოზე, ნამდვილად ვერ გეტყვით. ამაღამ მიფრინავ, ბრუნდები იტალიაში, იქ ცხოვრობ მე უკვე 10 წლის განმავლობაში ვარ ემიგრაციაში და დღევანდელ დღეს ველოდებოდი ისეთი მოუთმენლად ველოდებოდი და რატომღაც აი რამდენი ხანი შეიძლება კიდევ ვერ ნახოთ მაგალითად? მე ალბათ შეიძლება 6 თვე ან 1 წელი კიდევ ვეღარ მოვახერხო ჩამოსვლა, იმიტომ რომ ამ გარემოების გამო მოვითხოვე შვებულება სამსახურში და იტალიელებმა გაითვალისწინეს ჩემი მდგომარეობა და საქართველოს რატომღაც ჩემი თანამემამულეები ამას ვერ ითვალისწინებენ და ძალიან გული მტკივა. დამსწრეებისთვის სხდომის გახსნის შუამდგომლობის განხილველად დატოვების შემდეგ ადვოკატებმა მოსამართლე შვანგირაძის აცილების შუამდგომლობა დააყენეს. ირაკლი შვანგირაძემ არც ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა. თქვენი აცილების საკითხს ვაყენებ ახლა 59 მუხლის პირველი ნაწილის ექვეპუნქტის თანახმად არსებობს სხვა გარემოება, რომელიც საეჭვოს ხდის მის ობიექტურობასა და მიუკერძოულობას. გამომდინარე იქიდან ბატონო მოსამართლე, რომ დახურეთ წინა სასამართლო პროცესი. თქვენ თვითონ გააჟღერეთ, რომ არ განვიხილეო. ანუ ის კი არა, რომ განიხილე და დააკმაყოფილეთ, არ განვიხილეთო. მე მიკვირს უბრალოდ აი მორალური თვალსაზრისით, როდესაც თქვენ შეგეძლოთ, რომ დაგეკმაყოფილოთ შუამდგომლობა და შემოსულიყვნენ დარბაზში და ენახათ, აი ისიც კი არ დაუშვით. რაცა უნდა
გულდა საწყვეტი ჩვენთვის არის ყოველ შემთხვევაში არ უნდა იყოს ჩვენ ყველა ვინც ამ დარბაზში ვართ ვიცით თქვენი ყველა გადაწყვეტილება ამ პროცესის ფარგლებში რასაც მიიღებთ ეგ ხომ ვიცით და ვიცით და კარიერის განმავლობაში სხვა პროცესებზე გადაწყვეტილებებსაც მიიღებთ ხა სახელი და გვარი შეიძლება არ ვიცოდეთ მაგრამ იქიდან გამომდინარე თქვენ როგორ წარმართეთ ეს პროცესი ვიცით თქვენი გადაწყვეტილებების მთავარი ხაზი რომ თქვენ იქნებით რაღაცა პროკურატურის შუამდგომლობების დამაკმაყოფილებელი და დაცვის მხარის დამჩაგრავი მოსამართლე ესეთ წარმოდგენა მაქვს მე პირადად და მგონია რომ ყველას ესეთ წარმოდგენა აქვს პროევროპული აქციებისას დაკავებულ 11 პირს მსახიობ ანდრო ჭიჭინაძეს, იუმორისტ ონისე ცხადაძეს, გურამ მირცხულავას, ლუკა ჯაბუას, ჯანო არჩაიას, რუსლან სივაკოვს, რევას კიკნაძეს, გიორგი ტერაშვილს, ვალერი თეთრაშვილს, სერგეი კუხარჩუქსა და ირაკლი ქერაშვილს ქართული ოცნების პროკურატურა გუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავება. მათ 4-დან 6 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრებათ.